კომენტარებში აღნიშნეს, რომ მათ თითქმის კორექტივები არ შეუტანიათ ამ წრფნებში და ეს იყო იდეალურად წარმართული წრფნა ჯარმა შეძლო თავის დასახული ამოცანის შესრულება. რაც შეეხება თავად წრფნების მიმდინარეობის პროცესს, პირველად საქართველოში ქართული ჯარის ისტორიაში ამ წრფნებში მონაწილეობდა ტანკსაწინააღმდეგო ცალკეული ბატალიონები. ეს ბატალიონები შეიქმნა აგვისტოს ომის შემდეგ. სცენარი იყო შემდეგი, რომ მოწინააღმდეგე გადმოდიოდა მასირებულ სატანკო შეტევაზე და ქართული ჯარის ამოცანა იყო, რომ ეს შეტევა მაქსიმალურად სწრაფად გაეჩერებინა და მოწინააღმდეგე გაენადგურებინა.